cartulul este nevoie să aibă campania, să aibă scenariul. Să aibă însuple bumedia, martorul politicul zălăstan unison și activurat ganichilor temas. Aristoare da pe rispireba, să aibă politicul iertobis or lideri șoris. Să aibă vinicneba premierministru bis candidate. Nica Guaramiatu, nica Melia. Ახალი პოლიტიკური ერთობის შიგნით ფსევდო დაპირისპირების ხელოვნურად გაგუება დღეს თავისთავზე საერთოდ პრემიერ-მინისტრმა აიღო და არც მისი ოპონენტების შანსებზე სასაუბროდ დრო არ დაუზოგავს. Პარალელურად კი ოცნების რეაქციული ფრთა ახალის ლიდერებს კონსპირაციული გამოძიებითა და აბსურდული თეორიებით ემუქრება. Ახალის დამფუძნებლები კი ამბობენ, რომ ჯერ პრემიერობის კანდიდატის თემაზე არც კი ყოფილა მსჯელობა და ოცნების ნაადრევი შიშები მხოლოდ ადასტურებს იმას, რომ ივანიშვილის პარტიას ელექტორალური პრობლემები აქვს. დეა მამისეიშვილი მუშაობს თემაზე, დეა უფრო კონკრეტულად რა ვერსიებს ავითარებს ქართული ოცნება და როგორია პასუხი ახალიდან. Ოცნების ვერსიები დამოკიდებულია იმაზე, რა ინფორმაციას ავრცელებენ მათი მხარდამჭერები, ლობისტები და ასევე რის შესახებ საუბრობენ სამთავრობო მედიაში. დღევანდელი დღეც ასე დაიწყო სამთავრობო მედიის წარმომადგენლებმა დასვეს კითხვები და გავრცელეს ინფორმაცია თითქოს და მათ იციან მელია გვარამიას კონფლიქტის შესახებ, რომელიც ახლა დაფუძნებულ ერთობაშია და სახელისუფლო მედია ძალიან აქტიურად ატრიალებს ინფორმაციას, რომ ახლა დაფუძნებული ერთობა შესაძლოა იყოს დაშლის ზღვარზე, რადგან მელია გვარამია ერთმანეთში ვერ იყო. Თანამდებობებს თითქოს და ახლა პარტიაში ჩხუბი არის იმასთან დაკავშირებით, ვინ იქნება პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი და სამთავრობო მედიები ავრცელებენ ინფორმაციას, რომ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატობა სურს ნიკა გვარამიას და სწორედ ამ საკითხზე არის დავა და დიდი დისკუსია ახალში. ბუნებრივი ამ ინფორმაციას გამოეხმაურნენ დღეს ქართული ოცნების ლიდერები, თუმცა თვლად ირაკლი კობახიძემ გააკეთა განმარტება და გაამყარა სახელისუფლო მედიის ვერსიები. მან თქვა, რომ დაძაბულობა შეინიშნება და შესაძლოა ეს დაძაბულობა გვარამია მელია ერთობის დაშლითაც დასრულდეს. Ძალიან საინტერესოა ის, როგორ იცვლება ქართული ოცნების რიტორიკა. Ხელისუფლებაში მუდმივად საუბრობენ ახალზე და მუდმივად ახალი შანსებს ზომავენ. Ჩვენ გვახსოვს ის პროპაგანდა, რომლის მიხედვითაც ქართული ოცნების ლიდერები ერთმანეთის მიყოლებით ამბობდნენ, რომ 2-3% შორის მერყეობდა მელია გვარამიას ერთობა და ახალი საარჩევნო შანსები. Შემდგომ უკვე დაუკლეს პროცენტებს, 1%-ზე ჩამოვიდნენ ქართულ ოცნებაში და ამბობდნენ, რომ მხარდაჭერას ვერ მიიღებდა ახალი და ბარიერის გადალახვის შანსიც კი არ ჰქონდა, მაგრამ ახლა უკვე ახალი არის ის კონფლიქტის მითი, რომლის შესახებაც ძალიან აქტიურად ვრცელდება ინფორმაცია. პრინციპში ქართული ოცნების პროპაგანდა არის იგივე, ახალ ერთობას დაშლას უწინასწარმეტყველებენ. Დღეს ერთადერთი განსხვავებული კომენტარი მოისმინეთ ხალხის ძალის წევრისგან, რომელიც ისევ და ისევ ომის რიტორიკას აგრძელებს, ისევ და ისევ საუბრობს აგვისტოს ომზე, ერთიან ნაციონალურ მოძრაობაზე და ნიკა გვარამიას აღიქვამს ერთიან ნაციონალურ მოძრაობის წარმომადგენლად. საინტერესო სუბარის ნათქვამში ის მუქარა იყო, რომელიც მან გააჟღერა, რომ მომავალზე საუბარი გვარამიას შემთხვევაში არის ნაადრევი, იმიტომ რომ ის უნდა გასამართლდეს, უნდა დაიწყოს აგვისტოს ომის გამოძიება და ნიკა გვარამია პასუხისმგებლობაში უნდა მიეცეს. Nu სრულებელია და ეს ადამიანები თავისი საქმიანობით და გაკეთებული საქმეებით საზოგადოებას ვერასოდეს ვერ დაარწმუნებენ იმაში, რომ ხელისუფლებაში შეიძლება მოვიდნენ. ნაციონალური მოძრაობის ანასხლეტას მომავალი ამ ქვეყანაში არ აქვს და არც ექნება. Კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რაც არასდროს გვითქვამს ხალხის ძალას. ნაციონალური მოძრაობა არის დამნაშავე ორგანიზაცია, მათ შორის 2008 წელს საქართველოს ტერიტორიების გასხვისებაში ყველაფერი უნდა იქნეს გამოძიებული და უნდა გასამართლდეს და შესაძლოა სადენ გასამართლებაში აუცილებლად მოხვდება ნიკა გვარამიაც. Ქართული ოცნება არანებებს თავს ნიკა გვარამიას. ხელისუფლების მხრიდან თავდასხმა პოლიტიკოსზე ისევ და ისევ გრძელდება სხვადასხვა გამოხატული ფორმებით, თუმცა პრინციპში მიზანი არის მთავარი, რომ როგორღაც ნიკა გვარამია გააჩერონ და სწორედ ამ რიტორიკის ფარგლებში მუდმივად გვესმის სახელისუფლო გუნდის მხრიდან მუქარები, გზავნილები სწორედ ნიკა გვარამიას მიმართულებით. სხვათა შორის მაყურებლისთვის კარგად არის ცნობილი, რომ ნიკა გვარამია უკვე გასამართლებულია პოლიტიკური ბრალდებით და ნიშნით და ქართულმა ოცნებამ ერთხელ უკვე პოლიტიკური პატიმრობა
რობა გამოიყენა ნიკაგუარამიას შემთხვევაში, რომ როგორღაც გაეჩერებინათ და გაენეიტრალებინათ ის, თუმცა ეს მისია და ეს სპეცოპერაცია წარმატებით მათ ვერ დაასრულეს. რა შეეხება პასუხს, რომელიც ნიკაგუარამიამ უკვე გასცა იმ მითქმა-მოთქმას, რომელიც სახელისუფლო გუნდშია ატეხილი, პრინციპში პასუხი არის ძალიან მკაფიო, რომ მას და ნიკამელიას საერთოდ არ უსაუბრიათ იმაზე, თუ ვინ იქნება პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი, რადგან ეს საკითხი საინტერესო ახლა ახალისთვის არ არის. Არის ბევრი მნიშვნელოვანი საკითხები, რაზეც ახლა მსჯელობენ, და პირველ რიგში არის ის, თუ რა ახალ ხედვებს შესთავაზებენ საზოგადოებას და რა სიტყვიან განსხვავებულს და გასცემენ იმ დაპირებებს, რომელთაც ნამდვილად შეასრულებენ, განსხვავებით უკვე ათას გზის მოსმენილი დაპირებებისგან და მოტყუებისგან, რომელსაც ხალხი უკვე შეეჩვია. ნიკაგუარამია პრინციპში კიდევ ერთ საინტერესო დეტალს ამბობს, რომ შესაძლოა, როდესაც ამ საკითხის განხილვა დაიწყოს, საერთოდ არც გუარამია და არც მელია არ აღმოჩნდეს პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი, ამიტომ ფიქრით თავს ნუ დაიღლიან, დაახლოებით ასეთია ის გამოხმაურება, რომელსაც ვისმენთ პოლიტიკოსისგან. რაც შეეხება გასამართლების ნაწილს, ამ შემთხვევაში გუარამია ამბობს, რომ თუ ვინმე შეიძლება გასამართლდეს ახლა ამ ქვეყანაში, ეს არის ქართული ოცნება, რომელსაც ნამდვილად ბევრი დანაშაული დაუგროვდა და სხვადასხვა რეპრესიებით და ძალადობრივი რიტორიკით ხალხში შიშის დანერგვას ცდილობს. Როგორ უნდა უპასუხოთ ტყუილს? პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ მსგავსი საკითხები აქ არც იხილება. ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში საერთოდ რელევანტური არ არის ეს საკითხი. პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი ვინ იქნება, როგორ იქნება, საერთოდ მედამელია შეიძლება არც ერთი არ ვიყოთ. ეს არც იხილება აქ. არავითარი ამგვარი საკითხების დრო არ დამდგარა და გასაგებია, რომ ქართულ ოცნებას ეს ასე ესმის, იმიტომ რომ თვითონ მხოლოდ თანამდებობის დანაწილებისთვის იბრძვიან და ეს თანამდებობებიც იმიტომ უნდათ, რომ საქმე კი არ გააკეთონ, ამრად ფული გააკეთონ. გასაგებია ამ ხალხის პოზიციები და ნაკლებად საინტერესო. მაშინ რატომ მოხდა ხელისუფლების და სახელისუფლო მედიის მხრიდან აქტუალიზაცია იმ თემის, გინდათ თუ არა პრემიერ-მინისტრს? Zogadat aktualizatsia moxta akhalis temis da kholot amaze laparakobs sakhelisuflebo mediats da khelisuflebats da es kargia es kholot imaze metqvelebs rom akhali ari mdzimetsoniani motamashe miukhedavot imisa ro akhalia zalyan mdzimetsoniani motamashe kargia megobrebo ilaparaket sul chvenze chvenes gvatsqobs sakartveloshi omi ari ikneba pirveli da akhali partia amisi garantia romelis khelisuflebashi mova da პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ ქართული ოცნება ვერავის ვერ გაასამართლებს. მაქსიმუმ თვითონ აღმოჩნდეს განსაზღვრელთა სკამზე ზოგიერთი მათგანი. ამიტომ დაანებონ თავი წარსულში ჩხრეკვას და თუ რამის გაკეთება შეუძლია, შეუძლიათ 1 სანტიმეტრი წინ მაინც წაწიონ ეს ქვეყანა ევროპისკენ. თუ უნდათ, რა თქმა უნდა, ევროინტეგრაცია და არა რუსეთი. დანარჩენს მშობლობა არ აქვს ჩემთვის. ფაქტია, რომ ქართული ოცნება ახალზე საუბარს თავდასხმას არ წყვეტს. პრინციპში საზოგადოებრივი აზრის სამომავლო კვლევები კარგად აჩვენებს, ვის რა შანსი აქვს 2024-ის საპარლამენტო არჩევნებზე და გაიზომება ელექტორალური მხარდაჭერა რა ყველა პარტიული სუბიექტის თუ ერთობის. თუმცა საზოგადოებრივი აზრის კვლევის გამოქვეყნებამდე უკვე აშკარაა ის რეაქცია, რომელიც არის სახელისუფლო გუნდში და ქართული ოცნების გახშირებული თავდასხმები გუარამია მელიაზე მხოლოდ და მხოლოდ იმას ადასტურებს, რომ ერთზე ორ ან 3%-ზე გაცილებით უფრო მეტი ელექტორალური რესურსი აქვს ახალ ერთობას და არც ბარიერის პრობლემა ჩანს. ყოველ შემთხვევაში ის ფონი, რომელიც ოლიგარქის გუნდშია შექმნილი და თავდასხმების გახშირებული რაოდენობა მხოლოდ და მხოლოდ იმას ხატყობს, რომ ქართულ ოცნებას შიში ახალი ერთობის მიმართ გამძაფრებული აქვს.